რიონის აუზის 200,000 მოსახლე მუდმივად ზარალდება გახშირებული წყალდიდობებისაგან. როდესაც ეს წყალი გადმოხტა, ფაქტიურად აი ფილმებში რო ხდება ესეთი სიტუაცია იყო, მიურბოდის წყალი უკან მოყვებოდა, ძლივს გავასწარეთ. წყალდიდობის რისკის წორმა მართვამ შეიძლება საგრძნობლად შეამცირდეს როგორც დატბორვის საფრთხე, ასევე მოსახლეობის ზარალი. It's a serious issue, climate change in Georgia, and we have to address it. We're already doing that. We're protecting the shoreline, we're reinforcing river banks, we're developing new technique to monitor water levels. ადრეული შეტყობინება წყალდიდობების რისკების მართვაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ პროექტის ფარგლებში სწორედ ეს ინფრასტრუქტურა მოეწყო მდინარე რიონის აუზში. ჩვენ და შევიმუშავოთ პოლიტიკა და ამ პოლიტიკის მიზანი უნდა იყოს ორი არსებითი და მთავარი. ერთი რომ დავიცვათ მოქალაქეები მსგავსი ტიპის რისკებისაგან და მეორე უზრუნველყოთ რომ სასოფლო სამეურნეო სავარგულები იქნას დაცული ასევე წარეცხვებისაგან. რიონის აუზში აიგო 10 ნაპირსამაგრი ჯებირი, გაშენდა აგროტყეები, შემუშავდა დატბორვის ზონირების ჩარჩო პოლიტიკა და წყალდიდობებისაგან დაზღვევის სქემა. გაგვიკეთ და ისეთი გამაგრება, რომ წვიმს სახლებში ვარ და აღარ დაურბივართ, აღარ ვსინჯავ. გადმოდის თუ არა და ერთი სიტყვით ვართ ძალიან მშვიდად.